საქართველოს მართლმადიდებელი სამაციქულო ეკლესია 2 ნოემბერს წმინდა გაბრიელ აღმსარებლისა და სალოსის ხსენების დღეს აღნიშნავს. სამთავროს დედათა მონასტერში მრევლი დილიდანვე შეიკრიბა. როგორც თავად ამბობდნენ, წმინდანის მფარველობას მუდამ გრძნობენ და ბერი გაბრიელისადმი განსაკუთრებულ მადლიერებასა და სიყვარულს გამოხატავდნენ. მამა გაბრიელს არ შეცვა ქრისტეს აღიარებისა კომუნისტების დროს, როდესაც პირჯვრის წერა სიგიჟედ ითვლებოდა. Та гижебат тулден эсет адамы дацинодден შეურაცხყოფას აყენებდნენ აი ამ დროს მან არამარტო პირჯვარი გამოისახა ბერა დაღიკვეცა თელი ცხოვრება ქრისტეს შეწირა და მეტიც სხვებიც აღკვეცილა ამ დროს ბერად მაგრამ მან უფრო მეტი გააკეთა მან პირდაპირ საჯაროდ ქრისტიანობის უდიდესი მტერი ვლადიმერ ილიეზ ლენინი სურათი დაწვა და პირდაპირ იძახდა რომ ეს არის კერპთაყვანის ცემლობა და ეს არის უდიდესი ცოდვა ამის გაკეთება იყო წარმოუდგენელი ღირსი მამა გაბრიელის აღმსარებელისა და სალოსის უდიდესი ღვაწლი ღვთის წინაშე და მოყვასის წინაშე იყო მისი სიყვარული მოყვასისადმი მისი განუზომელი სიყვარული გამოარჩევდა მამა გაბრიელს და უფლის სიყვარული თავდადებული სიყვარული მე მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს ქართველერს ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს მამა გაბრიელის ხსენების დღე სამთავროს დედათა მონასტერს ყველა ბერსა და მონოზონს ვინც ამ რთულგზას არის შედგომილი დიდი შესწავლები ხდებოდა ჯერ კიდევ საფლავში როცა იყო ჩასვენებული ჩვენი მამა გაბრიელი თქვენ იცით რომ მისი ანდერძით იგი უკუბოთ იყო დაკრძალული ჭილობში გახვეული და აი ამ მოკლე დროის მანძილზე რაც იყო ჩასვენებული 1995 წლის 2 ნოემბრიდან დღევანდელი დღე იცით რომ გარდაცვალების დღეა ესე იგი 2 ნოემბრიდან 2014 წლის თებერვლამდე 21 თებერვლამდე უამრავი ვიტყოდი რომ ძალიან ბევრი შესწაული მოახდინა წერს 12 წლიდან მოგდევ უფალო 12 წლიდან იყო ის მოგწმუნე და მიждდა უფალს. წვიდა მამა გაბრიელი ხშირად ამბობდა დიდ ხარშენ უფალო და საკვირველ არიან საქმენი შენი და ვერ ვინ შემძლებელ არს მადლის მიღებად საკვირველებათა შენთა. მართლაც საკვირველება იყო მისი ცხოვრება, მისი ამ ქვეყნად მოღვაწეობა. დღეს არის წვიდა მამა გაბრიელის ხსენების დღე. ყველა გახარებულია მთელ საქართველოს ულოცავ მეც ამ დიდებულ დღესასწაულს დღეს და წმინდა მამა გაბრიელის ლოცვით და მადლით გამთლიანებული იყოს ჩვენი ერი სრულიად საქართველო. ღირსი მამა გაბრიელი აღმსარებელი და სალოსი იყო პირველი, რომელიც კომუნისტების დროს ბერად აღიკვეცა და ეკლესია ააშენა. საბჭოთა კავშირის პერიოდში უფლის მსახურმა არაერთ გზის დევნა და შევიწროება გადაიტანა. თუმცა ღვთისკენ მიმავალი გზა, რომელიც არქიმანდრიტმა გაბრიელმა ბავშვობიდანვე აირჩია, მტკიცე აღმოჩნდა. ბრძენი მამა და მოძღვარი ყველა ადამიანში ღვთიურ საწყისს ეძებდა. დრო დიდი წყალობაა ღვთისკენ, დროში შეიძლება ადამიანი ცხონდეს და ამავე დროს წარწყდეს კიდეც, ამბობდა ბერი გაბრიელი. თავად კი ოფლისგან ბოძებულ დროს ყოველთვის მისადიდებლად იყენებდა. იგი ყოველას სინანულისგან მოუწოდებდა და ქადაგებდა რომ გული სინანული ყოველთვის მეტია ცრამლი სინანულზე. წმინდანი მოყვასის განკითხვის სასტიკი წინააღმდეგი იყო და ყოველთვის ამბობდა. თუ იხილო კაცის მკვლელი, გინდა მეძავი, გინდა ლოთი მიწაზე ეგდოს, ნურავის განიკითხავ დაბადებულს ღვთისასა. რამე თუ მისი სადავეები უფალს მიშვებული აქვს, შენი კი ხელში უჭირავს, რომ გაგიშვას, უარეს ხეში ჩავარდები და დაიღუპები. როგორც ძაფმა უნდა გაიაროს ნემსის ყუნწში, ისე უნდა გაიარო იმ ცოდვაში, რომელსაც განიკითხავ. ბერი გაბრიელი 1929 წლის 26 აგვისტოს დაიბადა. 12 წლის ასაკში მან უკვე კარგად იცოდა სახარება. სწორედ ამ დროს მან სამთავროს წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტერი მოილოცა. წმინდანს სამთავრო ისე შეუყვარდა, რომ ღვთისმშობელს შეევედრა, ამ ქვეყნიდან ისე ნუწამიყვან, აქ რომ სენეკი არ მომცეო. უსმინა ღმერთმა და მან სიცოცხლის ბოლო წლები სწორედ სამთავროს დედათა მონასტერში, წმინდა მეფე მირიანის მიერ აგებული კოშკის ძირში მოთავსებულ პატარა სენაკში გაატარა. 1955 წელს ქუთათელ გაენათელ ეპისკოპოს გაბრიელს თხოვნით მიმართა, რომ საკათედრო ტაძარში მსახურად მიიღო. ეპისკოპოსმა მისი თხოვნა და
მაგმა ყოფილა და 1955 წლის 1 იანვარს ტრაპეზის მომრელად და დღის მეთვალყურე დანიშნა. მანამდე მამა გაბრიელი სიონის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარში მოღვაწეობდა. 1955 წელსვე ის ჯერ დიაკვნად, შემდეგ კი 27 თებერვალს მოწამეთას მონასტერში ყოვლად უსამღვდელო ესი ქუთათელ-გაენათელი ეპისკოპოსი გაბრიელის ხელდასხმითა და არქიმანდრიტ გიორგის მონაწილეობით მონაზვნა დაღიკვეცა. წმინდანს მისი სურვილის თანახმად გაბრიელი ეწოდა. საოცარი სისპეტაკით ასრულებდა ბერი გაბრიელის სალოსის მსოფლმხედველობით ქრისტიანული მოძღვრების ყველა მოთხოვნას, რომელსაც უფლისა და მოყვასის სიყვარული მიუძღოდა გელაპტრად. 1995 წელს ის წყალმანგით მძიმედ დაავადდა. კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ გარდაცვალებამდე რამდენიმე თვით ადრე წმინდანი არქიმანდრიტის ხარისხში აიყვანა. ბერმა უდიდესი მწამსით განძლო მთელი თავისი სიცოცხლე, რომლის ბოლო დღეც 1995 წლის 2 ნოემბერი გახლდათ. ის ანდერძის თანახმად ჭილობში ხვეული მცხეთის დედათა მონასტრის ესოში დაასაფლავეს. ბერი გაბრიელის სულიერი ცხოვრებით არაერთი მკვლევარი დაინტერესებულა და ყველა მას რჩეულთა რიცხვს აკუთვნებს. ღვთისმსახურთა შორის არქიმანდრიტი გაბრიელი არის თანამედროვე გმირი, ქართული ეკლესიის ცოცხალი მემატიანე, სულიერი მამა და თავისი დროის ლეგენდა, რომელმაც გადაიტანა დევნა ქრისტესთვის და მაინც ცოცხალი დარჩა. ის აგრძელებდა სიცოცხლეს, რათა მოწმე ყოფილიყო ნათელისა და არტოვებდა საქართველოს უმძიმეს წუთებშიც კი, წერდა ამერიკის ერთ-ერთი მონასტრის მონაზონი ღირსი მამა გერასიმე. საქართველოს საპატრიარქოს წმინდა სინოდის 2012 წლის 20 დეკემბრის განჩინებით არქიმანდრიტი გაბრიელი საქართველოს ეკლესიის წინაშე დამსახურებული დიდი ღვაწლისთვის წმინდანთა დასში შეირაცხა და მას წმინდა გაბრიელი აღმსარებელი და სალოსი ეწოდა. მისი ხსენების დღედ კი 2 ნოემბერი დაწესდა. პროექტ 50 საჯარო მოხელის 6 საუკეთესო მონაწილე ინგლისის მენეჯმენტისა და ენის საერთაშორისო კოლეჯში ერთთვიანი სასწავლო კურსით დაჯილდოვდნენ. სპეციალური სიგელები გამარჯვებულებს იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა ეროვნული არქივის გალერეაში გამართულ ღონისძიებაზე პირადად გადასცა. საუკეთესო მონაწილეები 6 კრიტერიუმის ტესტირების ქულების, კურსზე დასწრების მონაცემებით, პროგრესის მაჩვენებლით, კონფერენციის შეფასებითა და ტრენერების რეკომენდაციების მიხედვით შეირჩნენ. აღსანიშნავია, რომ პროექტი მაღალი შეფასებით 50-დან 37 მონაწილემ დაასრულა. უმრავლესობამ უწყების სისტემაში 4-თვიანი სტაჟირება გაიარა. 22 საუკეთესო კი უკვე დასაქმდა. როგორც იუსტიციის მინისტრმა განაცხადა, პროექტის წარმატებამ მოსალოდნელ შედეგებს გადააჭარბა, ამიტომაც სულმალე მისი ახალი მეორე ეტაპი უკვე სხვა მონაწილეებთან ერთად დაიწყება. ჩვენ დავაფუძნეთ შარშან იუსტიციის სასწავლო ცენტრში პროექტი 50 საჯარო მოხელე, რადგან ვიფიქრეთ, რომ საჯარო სამსახურს ახალი სისხლი, ახალი თაობა საჯარო მოხელების ჭირდება, რათა მათ ისწავლონ ეს საქმე, რომელიც ურთულესი საქმეა, და ისწავლონ, როგორ ემსახურონ სახელმწიფოს და ხალხს. დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ 50 სტუდენტიდან, რომელიც ჩვენ მაშინ რამდენიმე ასეულ სტუდენტში შევარჩიეთ, 37 არის ძალიან წარმატებული, 22 მათგანი უკვე დასაქმებული საჯარო მოხელეა იუსტიციის სამინისტროს სისტემაში, როგორც თბილისში, ისე რეგიონებში. და დღეს დავხურეთ ეს პირველი პროექტი იმით, რომ მათგან 5 საუკეთესო, უფრო სწორად მე-6-ეც, იმიტომ რომ მე-5-ემ და მე-6-ემ ერთნაირი ქულები მიიღეს, დავაჯილდოვეთ, როგორც ეს პროგრამით იყო გათვალისწინებული, ერთვიანი ბიზნეს კურსით ბრიტანეთის ერთ-ერთ სკოლაში. თითქმის ყოველ დღე დილიდან საღამომდე ეკ ვიყავით და რა თქმა უნდა რთული იყო. ძალიან ბევრი მასალა და ბევრი სიახლე იყო, რომელთან გამკლავებაც გვჭირდებოდა, თუმცა სირთულესთან ერთად საინტერესოც იყო და ამან პიროვნული განვითარებისთვის დიდი შედეგი გამოიღო. მეცხოველეობის დარგის განვითარების მნიშვნელობაზე საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა. საერთაშორისო გამოცდილება მეცხოველეობის დარგში ინვესტირებისა და წარმატებისთვის კავკასიის რეგიონში. ამ სახელწოდების შეხვედრის მონაწილეებმა აღნიშნული მიმართულებით არსებულ პოტენციალზე, დარგის განვითარების პერსპექტივებსა და ინვესტირების შესაძლებლობებზე იმსჯელეს. ღონისძიება კომპანია კავკასიის გენეტიკისა და კანადის სოფლის მეურნეობის, მეტყებეობისა და სოფლის განვითარების სამინისტროს ორგანიზებით და საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და ფერმერთა ასოციაციის მხარდაჭერით ჩატარდა. ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი მცირე პატარა ფერმერი, რომელიც ამ დარგშია ჩართული და მათთვის პროდუქტიულობის ამაღლება და გენეტიკის გაუმჯობესება კრიტიკულად მნიშვნელოვანია. სწორედ ამას ეძღვნება დღევანდელი საერთაშორისო კონფერენცია. ამ გამოცდილების გაზიარების შედეგად ჩვენ ფერმერებს მიოცეთ ინფორმაციას, როგორ უფრო
საუკეთესად, უფრო მაღალი პროდუქციულობის, უფრო წარმოებულობის მაღალი დონით ვაწარმოოთ პროდუქტებს. მიუხედავად იმისა, რომ უმეტესი წილი ფერმერები არიან მეცხოველეობით დაკავებული, გამოწვევა ძალიან ბევრი არის და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს პლატფორმა, როგორც დიალოგის, როგორც წარდგენის და შემდეგ უკვე ამ პრობლემების იდენტიფიცირების და მოგვარების ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საერთაშორისო დონის არის და შესაბამისად, როდესაც პირველი პირები ესწრებიან, ძალიან მნიშვნელოვანია აქედან გამომდინარე, რომ ფერმერებსაც მიეცემათ საშუალება. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი სურამის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებს შეხვდა. ღონისძიება გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრის ინიციატივით შედგა. ეკოაქტივისტებმა მინისტრს რეგიონში არსებულ გარემოს დაცვით პრობლემებზე პრეზენტაციები წარუდგინეს. შეხვედრის მონაწილეებმა მომავალში ერთობლივი პროექტების განხორციელებაზეც იმსჯელეს. დღესვე უმასპინძლეთ სურამის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებს, იმ ადამიანებს, რომლებიც ძალიან დაინტერესებული არიან ეკოლოგიური აქტივობებით და ამავე დროს მათ გავაცანით ჩვენი განათლებისა და ინფორმაციის ცენტრში უკვე ცნობილი ეკოლიდერები. ამ პრეზენტაციის შედეგად მათ ერთმანეთს გაუზიარეს გამოცდილება და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ ახალგაზრდები არიან დაინტერესებული საკუთარი გარემოს მოვლისა და ზრუნვით. ყველა ადამიანი უნდა ჩაერთოს გარემოს დაცვაში, იმიტომ რომ ელემენტარული ადგილია, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ერთობლივად თუ მიმუშავებთ, ჩემი აზრით ყველაფერი კარგ მდგომარეობას დაუბრუნდება. სოფელ დიდველთან მისასვლელი 4 კილომეტრიანი გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება. ადგილზე არსებულ ვითარებას საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე გივი ჩოჩია გაეცნო. უწყების წარმომადგენლის განცხადებით აღნიშნული მონაკვეთი ბაღდათის მუნიციპალიტეტში ქუთაისი ბაღდათი აბასთუმანი ბენარის გზის მე-17 კილომეტრზე იწყება. გაივლის სოფელ რიგოცა და დიდველს და ვარციხეს უერთდება. საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაკვეთით მიმდინარეობს სოფელ დიდველასთან მისასვლელი 4 კილომეტრიანი გზის რეაბილიტაცია. ნაციონალური პროექტის ფარგლებში შესაძლებელია ასფალტობეტონის საფარი და გასაკეთებელია ხელოვნური ნაგებობები. პროექტი მსოფლიო ბანკის დაფინანსებით SLRP-ს ფარგლებში მიმდინარეობს. მისი ღირებულება 2 მილიონი ნახევარი ლარია და ძირითადი სამუშაოები ამ წლის ბოლომდე დასრულდება. სამხატრო აკადემიის სარეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება. შენობაში მიმდინარე სარემონტო და სარესტავრაციო პროცესებს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე ადგილზე გაეცნო. ამ დროისთვის დასრულებულია სამხატრო აკადემიის რეაბილიტაციის პირველი ეტაპი. უკვე სრულად გარემონტდა ყიფშიძის 34 ნომერში მდებარე აკადემიის კორპუსი. ჩატარდა გრიბოედოვის ქუჩაზე მდებარე შენობის გამაგრებითი სამუშაოები. შემდეგი ეტაპი ამავე შენობის სტრუქტურის აღდგენასა და ისტორიული დარბაზებისთვის პირვანდელი სახის დაბრუნებას გულისხმობს. აღსანიშნავია, რომ სასახლე 19 საუკუნეში 1850-იანი წლების ბოლოს არქიტექტორ გრიგორი ივანოვის პროექტით აშენდა. შენობაში სამხატვრო აკადემია 1922 წლის 8 მარტიდან დაფუძნდა. დამთავრდა ძალიან რთული, ყველაზე შრომატევადი კონსტრუქციული გამაგრების პირველი ეტაპი და ამჟამად უკვე მეორე ეტაპზე გადავდივართ, სადაც სახურავი და დარბაზების რეაბილიტაცია, რესტავრაცია იწყება. მეორე ეტაპი განსაზღვრული არის 2000 მისი დამთავრება განსაზღვრული არის 2017 წლის ბოლოს და შემდგომ ჩვენ დაგვრჩება უკვე მესამე ეტაპი 2018 წელს, სადაც კომუნიკაციები, ასე ვთქვათ, და ფასადი მოწესრიგდება. შენობა იყო აბსოლუტურად კატასტროფულ მდგომარეობაში. ეს გახლავთ ისტორიული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. ფაქტურად ინგრეოდა, წელიწადზე მეტია დაწყებულია სამუშაოები, მოხდა შენობის სრული სტაბილიზაცია, მოხდა ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ გადარჩა შენობა, კონსტრუქციულად გამაგრდა და გადავდივართ ახლა ყველა უმნიშვნელოვანეს ეტაპზე. ეს გახლავთ უნიკალური აღმოსავლური დარბაზების რეაბილიტაცია, რომელიც ამ შენობის ერთიანი განუყოფელი ნაწილია. რესტავრატორების დანიშნულება და ფუნქცია არის ის, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ შევინარჩუნო და ეს კულტურული ღირებულება და ფასეულობები, რაც გააჩნია შენობას, და არ მოხდეს რაღაცა ნაწილების დაკარგვა და რაღაცები გაუჩინარება. ამიტომ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ყველანაირად შევეცადოთ, რომ ეს ღერძი, რაც გააჩნია შენობას, რის გამოც არის კულტურული მემკვიდრეობა, ის აუცილებლად დარჩეს ისევ თავის.
მოძრაობის თეატრში სპექტაკლ დარისპანის გასაჭირის პრემიერა გაიმართა. წარმოდგენაში დარისპანის როლს ასრულებს თურქი მსახიობი ნეჯათი ზენგინი, რომელიც აზერბაიჯანული სახელმწიფო დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის ვარლამ ნიკოლაძის მოწვევით ჩამოვიდა. აზერბაიჯანელ კოლეგებთან ერთად სპექტაკლში ცნობილი ქართველი მსახიობი ლაურა რეხვიაშვილი მონაწილეობს. ის წარმოდგენაში მართას როლს ასრულებს. Მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადავუხადო ყველას და ვთქვა, რომ იმდენად კარგად იყო და საინტერესო დაწყობილი სპექტაკლი, რომ სამ სხვადასხვა ენაზე თამაშობდნენ მსახიობები, თუმცა დისკომფორტი არანაირად ამის გამო მე ვფიქრობ მაყურებლებს არ შეექმნა და ეს ნამდვილად დადასტურება იმისი, რომ კულტურას და ხელოვნებას არ აქვს საზღვარი და არანაირი ბარიერი. მე არ მომეწონა, მე ჩემი სპექტაკლები არასოდეს არ მომწონს. მაგრამ თქვენ როგორ მოგეწონათ, თავარი ისაა. თავარი ის არის, რომ მაყურებელი დარჩეს მაყოფილი და მე არ ვიცი სხვანაირად როგორ ავთქვა, ერთი რამე მომწონს მარტო მე, რომ რაც ამ თეატრში მოვედი, სულ რამოდენიმე თვეა, 4-5-6 თვეა სულ რაც მოვედი, დასი შეიკრა ჩემს